და უყური ახლა ამ მძიმე ვამბობ, ჯანმრთელი წევიდა და ამ მძიმეს აყური ახლა რამოსალებია. მან თავდაბამ დაგვეხმაროს რა მე. ამ პენსიის ფული არ გვაქვს და ექიმის ფული არ გვაქვს, რომ მე მივიყვანო და ახლა გამგებელ შევეყვეცეთ რამე თუ გვაქვს რომ ნევროპათოლოგი და იგი მივიყვანო. სოციალურად დაუშველი ოჯახი ესე. ცოდო არა ამ ზომაზე არ ჯანმრთელი წევიდა და ამ ფერი მე აი ამ ფერი გარიყო ჩემი გოგო რა ლამაზი ბიჭი იყო იცი. ბრალდება მოტივაც საჩულად ხვდობა ასე. ხვდობა. ამ მოსახლესა შევიდა, ვენახს უსხლიდა. ხო და გოგო ესტუმრა და ამას უთქმია მე მამა შენ იგი რა ოთხ მეზობლებში ვენახს აი შევიდა აი საცოდავში პირდაპირ ვენახზე ასულ თვითონ წამბობს. არაფერი რომ აქ შითას არ შესულა. გოგო მივიდა მე ჩვილი ბაღანე სამი თვის ბაღანე ეკავა ხელში და დაანანია თუ მე ახლა აგერ რომ შემოდი შკაფზეო მედვოო ბეჭედვის პატრონი ამბობს. გამეიქცა მილიციაში თურმე მილიცია მევიდა თურმე და უთხრა ლეილაიო ფჩივლობსო თუ გაქვს რამე წამოყო გოგომ დეიშინა ცხრიფიში არაფერი არ წამომიღიაო. არა იქინი ამის გარდა სხვებიც იყო ვინც ის ვინც ამან იფიქრა დეიჭერენ ზუზიაო ხო და მე ვიღეო უთხრა. პულა შევიდა ქალი უჩივა პროკურორს ამას არ უქნია შინ თავშესრულა არ მომცინები ვალო უთხრა. მაგრამ რაღაც ახლა იფიქრა იმას დეიჭერ ვინ დეიჭერა უფაქტო საქმე და წევიდა საწყამას სამზა ნახევარი მეეხედა რა ასე მეეხა. კი მინახია კაცო კაი ადამიანი დაჭერი და კაცი ციხე კაცისა მაგრამ ასე მოქცევა თუ მართლა მაგენის ვალია ვერ გეტყვი და ჩვენ ახლა ის სამედიცინო დასკვნა გვინდა ექსპერტს მოვიყვანთ და მერე უფრო სხვანაირი კუთხით შევუდგებით საქმეს. ასე მეკეთებ უთხარი. მართალია ტყუილია ვერ გეტყვი ასე იძახს. მაგრამ ერთი რამე ყვი ჩემ გოგო ხა თქვენ კანონს ემსახურები და ჟურნალისტი ბრძანდებით. ვთქვათ და ჰა რა ავად გახდა ნაცემია თუ ისეა ფსიქიურად დაავადებულია თუ რამეა ოჯახს ხომ დააცნობო სანამ ამ მდგომარე იქნება მე კაცო სახლი გავყიდო და მივეხმარო ადამიანს ხომ შეიძლება ტას გვატანთ იქიდან შენ რომ ექიმი ხარ გინდა მე რაჩვენს მილიციაში შევიდე უნდა უნდა ვთქვა მდგომარე ვარიანტი რა გადმოცემდე ამას რა იქნება ოჯახი გავყიდო მივეხმარო ოჯახი დაწვა სიგმა ადამიანს სულ თუ არ იქნება ასე არ შეიძლება მე კიდევ ვამბობ მე ვერ გეტყვი ახლა ჩვენ ექსპერტს მევიყვანთ რადგან ასე აი დადგინდება და მერე შევუდგები საქმე მე არც მთავრობას ვაგინებ და არც ამთავრობას მაგალითად მე ჩემ როგორც ძალის პოზიციიდან ვამბობ მაგრამ საცოდება საწავა თუ ამ ფერი მდგომარეობა ყო რასაც ამბობს მე ვიცი ასე რომ მაი გეგმუჩი იყო სხვაგან არ იყო დასული გეგმუჩი მაგარი მდგომარეობა იყო ხალხი დალეცენ თურმე იქინე აგი მოკლეს ასე ქვია ხო და ცუდად რომ შეიქმნა და გადააღრიცა ასე აი და ხომ და გააგებიოს ოჯახს შეიყვანეს ქუთაისში იმაში რა ქვია თბილისში და მერე მოგვიტანეს ქახალთი რომ შენი შვილი თბილისშია და მე იკითხე ეს ღმერთმა იცის რამდენი ხნის დაწოლია სამანკო გალახეს მოკლეს და მე ვიყვანე ასე ლაპარაკობს თვითონ ჩვენ არ ვიცით ჩემო იგი თუ გინდაო საწე ვიყანო ტარი კაცი ერთი გათენდესო ფეხით ჩვენ გვეგონა გათავისუფლებული ჯამბერი და წამოვიყვანთ აგ ის ვფიქრი იმოტივით აი რა უგონა ამ მდგომარეობაში მე რო ყოფილიყო არ წამივიყან გამოგვიდნენ გარეთ თუ გინდაო სონია შიგში გადააგდეთო ასეთ როგორი ამას ზაღლი რომ ზაღლი იმას აი იმას გაგიჟებულია ჩემი მაზლი ახლა გასულელებული ეს ახლა კიდევ კაი აი რომ ჩამეიყვანო ზოგენ ახლა გადიდო აქანე ნახველები მოდის მთელი ამბავი არ იყო ფრინავდა სასწაული მოცეკვავები გერმანიიდან მოლებულია ყველაფერი ხახადი რომ მოგივიდა მე ეკითხე თუ ისაბუთი სეითა მაგრამ იწე იღებდნენ თბილისში იქ ყურა ქახაძეზე ყურა ქახაძე ხო მილიციდან გამოგზავნა ყურა ქახაძე პოლიციას ჰქონდა ხელში. ხახალდება. ეცა ამ ხელა გახალდება.